მეცნიერება ეს არის ემოციური მდგომარეობა რომლის დროსაც ადამიანი არსებული პირობების შესაბამისად შინაგან კომფორტს გრძნობს ბედნიერების შეგრძნებისთვის დიდ როლს ჩვენი ორგანიზმის მიერ შინაგანად გამომუშავებული ნივთიერება ენდორფინი თამაშობს მას ბედნიერების ჰორმონს უწოდებენ ენდორფინები ბიოლოგიურად აქტიურ ნივთიერებებს მიეკუთვნება რომლებიც თავის ტვინში გამომუშავდება არსებობს უამრავი ბუნებრივი და უსაფრთხო მეთოდი რომლის დროსაც ენდორფინები აქტიურდება ყველაზე ძლიერი საშუალება ამხრივ სასიყვარულო ურთიერთობებია ბედნიერების ყველაზე გამძაფრებულ შეგრძნებას სწორედ მოფერება, კოცნა და სექსუალური კავშირი იწვევს. რაც არ უნდა უცნაუროდ მოგეჩვენოთ, სექსზე არანაკლები ეფექტი წიწაკაჩილის დაგემოვნებას ჰქონია. ახან ჩატარებულ ცდებზე დაყრდნობით ტეხასელი ფიზიოლოგები ციცაკაჩილის ყოველდღიურად გამოყენებას გვირჩევენ. გაიჩერეთ ციცაკა ენაზე ცოტა ხნით და თქვენ არამარტო თავს უკეთ და ბედნიერად იგრძნობთ, არამედ კივილისგანაც განთავისუფლდებით. იმისათვის რომ ორგანიზმში ბედნიერების ჰორმონების გამოთავისუფლება გამოვიწიოთ, სულაც არ არის საჭირო რაიმე ექსტრემალური ქმედების ჩადენა ან ნარკოტიკული ნივთიერების გამოყენება. თუ საყვარელი ადამიანი შორს იმყოფება, ციცაკა ჩილიკი არ მოგეპოვებათ, სპორტი იდეალური გამოსავალია. ის ხელს უწყობს სისხლში ენდორფინების გადმოსროლას. ეს სპორტის იმ სახეობებს უკავშირდება, რაც ხანგრძლივი დროით ვარჯიშს მოითხოვს. გარკვეულ მომენტში თქვენ აბსოლუტურ სიამოვნებას იგრძნობთ, რაც სისხლში ენდორფინების დონის მომატებაზე მიუთითებს. ბედნიერების შეგრძნების გამძაფრებას ის მუსიკაც უწყობს ხელს, რომელიც თქვენში ცრემლებს იწვევს. სევდიანი და სასიამოვნო მოგონებების საყვარელ მუსიკის ფონზე ენდორფინების გამოყოფის ეფექტური სტიმულატორი ყოფილა. ასევე მუსიკით გამოწეული ემოციები იმუნიტეტსაც ამაღლებს. და თუ თქვენ დილას 5 წუთიანი ცეკვით დაიწყებთ გარწმუნებთ, მთელი დღის განმავლობაში ყველაზე პოზიტიური განწყობა გარანტირებულია. რადგან ამ დროს ყველაზე მეტი ენდორფინი გამოიყოფა ორგანიზმში. ალბათ დაგაინტერესებთ ის საკვებიც, რაც დღის განმავლობაში უფრო ბედნიერს გაგხდით. სისხლში ენდორფინების დონის მომატება სხვადასხვა საკვებს ნამდვილად შეუძლია. ასეთია მდოგვი, კარტოფილი, ბანანი და რძე. რაც შეეხება შოკოლადს, ის ნამდვილი ენდორფინების ვულკანს იწვევს ორგანიზმში. აქედან გამომდინარე, ჩვენი ყოველდღიური რაციონის მიხედვით ერთგვარად შეგვიძლია უფრო ბედნიერად ვიგრძნოთ თავი. ენდორფინების გამოყოფა ორგანიზმში ძალიან გავს ქიმიური შემადგენლობით მორფინს. ამიტომაც ეწოდება ენდორფინი, ენდოგერული მორფინი. ახლა კი მე იმ პროდუქტების დარიგებას დავიწყებ, რომლის მიღების შემთხვევაშიც ყოველ ადამიანი უფრო მეტად ბედნიერი, პოზიტიური და ხალისიანი გახდება.